გაურკვევლობით არევაში დაღუპული პრემიერის პოლიტიკური გზა ზურაბ ჟვანია მოღვაწეობა მწვანეთა მოძრაობიდან დაიწყო და პრემიერ-მინისტრის პოსტზე დაასრულა. კონსტრუქციულობითა და დიპლომატიურობით გამორჩეული პოლიტიკოსის კარიერული ბიოგრაფია თამარ ჩიხლაძის მიმოხილვაში ნახეთ. Მე აბსოლუტური ოპტიმისტი ვარ. ზოგჯერ მიკვირს, იმიტომ რომ ეს ანალიზ რო გავაკეთებ, თითქოს ოპტიმიზმის საფუძველი არ უნდა იყოს, მაგრამ ყოველთვის ჩები ოპტიმისტად და ძირითადად მიმართლებს. იღბლიანი პოლიტიკოსის უიღბლო აღსასრულიდან მერვე წელს საზოგადოებას კვლავ დარჩა ბევრი უპასუხო კითხვა და საარქივო კადრები, რომელიც ტრაგიკულად დაღუპული პრემიერის გზას ასახავს. მიიჩნევენ, რომ ზურაბ ჟვანია მეორე პირის სტატუსით თანამედროვე ისტორიის რამდენიმე ეტაპი თავად შექმნა და ევროპის პოლიტიკურ რუკაზე საქართველოს ადგილი ერთი ფრაზით განსაზღვრა. მე ვარ ქართველი და მაშასადა მე ვარ ევროპელი. I am Georgian and therefore I am European. ქართველი ევროპელი და ლიდერი კულისებში საზოგადოებას პირველად ხმაურიანი გადადგომით დაამახსოვრდა. 2001 წელს ჟვანია მედიაზე ზეწოლა ამ ფორმით გააპროტესტა. მე გადავდგები მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც ვიქნები დარწმუნებული, რომ ვერავინ ვეღარ დაუქნევს თიც დამოუკიდებელ ტელეკომპანიებს. ჩემი განცხადება გადადგომის შესახებ შევა ძალაში ავტომატურად მას შემდეგ, რაც დატოვებს თავის პოსტს საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრი. დაფიქრებული პრემიერი ჟვანიას მეგობრებისთვის ეს ყველაზე ნაცნობი კადრია. ხასიათის ყველაზე ნაცნობ შტრიხად კი კონსტრუქციულობას ასახელებენ. სწორედ ამ თვისების წყალობით გახდა ჟვანია მწვანეთა მოძრაობის ლიდერობიდან ქვეყნის ლიდერთა სამეულს შორის ერთ-ერთი. ეს იყო არა უბრალოდ ხავერდოვანი, ეს იყო ვარდების რევოლუცია საქართველოში, სიყვარულით გაკეთებული. ვარდების რევოლუცია მას ჯერ სახელმწიფო მინისტრის პოსტი, შემდეგ კი პრემიერობა მოუტანა. არასოდეს საქართველოს მთავრობაში ერთ ხალბატონზე მეტი არ ყოფილა არც ერთ პერიოდში. ესეც კარგი არის. მე ვისურვებდი, რომ კიდე მეტი იყოს. მე ვისურვებდი, რომ პრემიერის ხალი ყოფილიყო, მაგრამ რაც არის, ეს არის. ასე ჯობია პირდაპირ პრეზიდენტი. როგორც ამბობენ, მისთვის დამახასიათებელი იუმორისა და მოლაპარაკების წარმოების უნარით ჟვანიამ ჩიხიდან ბევრი პროცესი გამოიყვანა. ქვეყნის მეორე პირი იყო პირველი, რომელმაც 2004 წელს ჩოლოქის აფეთქებული ხიდის ნანგრევებზე გაიარა. მე ერთად მოვიდეთ და ეს ხიდი აღვადგინეთ. ხიდს დღეს ჟვანიას სახელი ჰქვია. ამერიკის ხარის პოზიცია როგორია? Well, გავითიშე უკვე. დაუღალავი და განსაკუთრებით ფრთხილი პოლიტიკოსი ოფიციალური ვერსიით სწორედ გაუფრთხილებლობა მიმსხვერპლა. მაშინ ქვეყნის პირველმა პოლიციელმა შემთხვევიდან 3 საათში დანაშაულს კვალიფიკაცია მისცა. ეს არის უბედური შემთხვევა, მე ედადათ ვიყავი იქ ადგილას. შეგვიძლია ახლა ვთქვათ, რომ ეს არის გაზით მოწამვლის ფაქტი. ამერიკის სენატმა თქვა, რომ ეს თავის რეზოლუციაში ეს უბედური შემთხვევა ამერიკის სენატმა თქვა. მე ვენდობი ჩვენ სამართალდაცვო ორგანოებს და მოგიწოდებთ, რომ თქვენ წერდოთ, იმიტომ რომ ეს ხალხი რა არა და თქვენ საყოველთაო თარგმანზე ცოტა უკეთესი მინისტრი ვარ ვერაფერში. თარგამაძეზე უკეთესი მინისტრის მმართველობის პერიოდში საქმის გამოძიება ვერ მოხერხდა. პრემიერის ოჯახის წევრები კითხვებზე პასუხებს ამჯერად ახალი ხელისუფლებისგან ელიან.